Sfântul Casamar, Sacre Bulus, Can Meurobit, Stomam de Satat, Trebulis Municipalitate, Sacre Bulus, Tamj Domaris, Arcevam Damohtes, Cartu Osneba și Cargo Euli Canhet Kileba. Trebulși partea practicul Turbana Kataka, Opilda Savar Autot, Escanhet Kileba, Tanam de Bobrib, Mistrafeva Sukab Shirteba. Cazul Orșabat, Sacre Bulus, Stomaze, Cartul Osnebi, Samet Mats, Eurma, Sacre Bulus, Tamj Domare Veraicia, Rasa Trebulis majoritari deputate, Elisu Chapice, Sabotajis Moțobis, Stelobastam, Tretam Tianetis, Haris Gubernatoris, Muzar Epieni, საკრებულოს საქმიანობაში ჩარევას უკავშირებს. ის საკრებულოს წევრებზე განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობს. დღეს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის წინ ქართული ოცნების წარმომადგენლების ნაწილი შეიკრიბა, რომელთაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე და მცხეთა მთიანეთის მხარის გუბერნატორი ნუგზარ ყიფიანი შეხვდა, რომელიც საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების დროს ტყიბულში ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი იყო. რობიზონ გვენეტაძის განცხადებით დღევანდელი შეხვედრა ინფორმაციული ხასიათის იყო და იქ შეკრებილმა ადამიანებმა გაიგესტურა დამოკიდებულება აქვს ხვალინდენ დღესთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის გამგებელს და ნუგზარ ყიფიანს. Ხოლო ნუგზარ ყიფიანის ჩამოსვლა მოხდა იმის დასაზუსტებლად, რომ საკრებულოს თავმჯდომარედ ქართული ოცნების კანდიდატი თამაზი კუბლაშვილი მშვიდობიანად დახმების უმრავლესობით გავიდეს. რაც შეეხება თავად ნუგზარ ყიფიანს, მან ჩვენთან კომენტარის გაკეთება არის სურვა. მოიხსენებათ, ხვალ არის სერიოზული დღე თვითმმართველობის არჩევნების მეორე ეტაპია, საკრებულოს თავმჯდომარე ირჩევა და ბუნებრივია ადამიანები, რომლებსაც აწუხებთ ტყიბულის ბედი, ინტერესებიან რა მდგომარეობა, მით უმეტეს ინტერესი არის იმის გამო, რომ პირველ ტურში, ეგრეთ წოდებულ პირველ ტურში საჭირო ხმები წარდგენილმა თავმჯდომარემ ვერ დააგროვა და გაჩნდა ახლა ინტერესები იმის მიმართ, როგორ იქნება ხვალინდელი დღე. ჩვენ მოწოდებული ვართ, როგორც გამგებელი, მართალია ჯერ ძალაუფლებაში არ არის შესული ჩემი საქმიანობა, რამდენიმე დღე დამჩა, მაგრამ მე მოწოდებული ვარ, როგორც გამგებელი, რომ მოუწოდო ჩემს ამომრჩეველს სიმშვიდისკენ, გაწონასწორებული დადგენილების მიღებისკენ, არა ემოციურ და ცხენგულზე, არის გადაწყვეტილება მისაღები ერთი დანახვი თითქოს მიუღებელი, მაგრამ თუ ამას შევხედავთ ჩვენ პოლიტიკიდან გამომდინარე, ქალაქის სტაბილურობიდან გამომდინარე, ქალაქის მდგრადობიდან გამომდინარე, ჩვენ წირდება ძალიან ფრთხილი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ეხლა ვიღაცას ვიღაცა მოსწონს და ვიღაცას არ მოსწონს, ეს არის სამყაროს დასაბამიდან მდგარი პრობლემა. ამიტომ იდეალური როგორც არაფერია, ისე არ არის ადამიანი თავის პლუსებით, მინუსებით, მაგრამ დღეს ჩვენ ამაყები ვართ ტყიბულელები, რომ დემოკრატიულ საწყისებზე ერთი ხმის მოუსყიდველად ჩავატარეთ გამგებლის არჩევნები და ასევე ვანგაროთ ობიექტურად გვინდა ჩატარდეს და უხმაურო და უპრეტენზიოდ დაურღევლად გვინდა ჩატარდეს თავმჯდომარის, საკრებულოს თავმჯდომარის არჩევნები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მეორე ტურში ბატონი თამაზი დააგროვებს შესაბამის ხმებს, რომლებიც მისცემს მას ლეგიტიმიზაციას საკრებულოს თავმჯდომარის რანგში და ჩემი მხრიდან მე შემიძლია თქვა, როგორც ტყიბულში პირველი რანგის პოლიტიკურმა მოღვაწემ, რადგანაც ასეა თვითმმართველობის ახალ კანონში. შემიძლია დავარწმუნო საკრებულო მისი თავმჯდომარით, რომ გამგეობა აცხადებს მზადყოფნას, სრულ მზადყოფნას თანამშრომლობისთვის საკრებულოსთან ტყიბულის სასიკეთოდ. თუ ახლა კონკრეტულად ეხება საკითხი ბატონი ნუგზარ ყიფიანის ჩამოსვლას, დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ჩამოსვლა იყო დასაზუსტებლად, ხომ გავა უკვე უყოყმანოდ და ხმების უმრავლესობით ბატონი თამას მის გულშემატკივრობა და მისი ჩამოსვლა ემსახურება ამ პროცესის მშვიდობიანად
განხორციელებას და დადებითად გადაწყვეტას. Ai ჩვენი მისიაც ის იყო ჩემი დღევანდელი გამოსვლის ამხან მეგობრებთან, ჩემ ამომრჩევებთან რომ უნდა კიდევ ერთხელ დაფიქრებულიყო, რას მოგცემს ახლა ჩვენ დღეს კანდიდატის ჩავა. Არაფრის მომცემი ეს საქართველოსთვის, კი არა ტყიბულისთვის არ არის. Არაფრის მომცემი, ამიტომ ბევრმა უკვე გადააფასა ეს თავისი მოქმედება. Ახლა ყველა თავისუფალი არჩევანში ბუნებრივია, ადამიანები არის ღუდებიან, მაგრამ გადააფასეს და მაქსიმალურად დღეს არის გარემო შექმნილი იმ კუთხით და იმ მიზნით, რომ აუცილებლად დღეს ქართული ოცნების მიერ წარდგენილი კანდიდატი, რომელიც ჩვენი მაჟორიტარი იყო, აუცილებლად მიიღეს ხმების უმრავლესობა ჩემი ღრმარწმენით. საგრებულოს ხდომა არის და ტრიბულელები ვარ და გაინტერესებს უბრალოდ ტრიბულში სიტუაცია როგორ არის. Გარკვეული განხეთქილება ქართულ ოცნებაში მოხდა წინა საარჩევნო პერიოდში. სამწუხაროა ის, რომ ადამიანებს თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე ალბათ სურთ გარკვეული მიღწევა თანამდებობრივი და სწორედ ამით არის ეს გამოწვეული და მოტივირებული. Ჩვენი გუნდური გადაწყვეტილება სამწუხაროდ პირველ ეტაპზე საკრებულოს ხდომისა ვერ გავიდა. Აქედან გამომდინარე დღეს ჩვენ გვქონდა შეხვედრა საკრებულოს წევრებთან ქართული ოცნებიდან და კიდევ ერთხელ განვიხილეთ ის კანდიდატურა, რომელიც იყო გადაწყვეტილი. Ჩვენ გვქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, აქვს თუ არა ვინმეს რაიმე საწინააღმდეგო საკრებულოს თავმჯდომარისა, რომელიც ჩვენგან არის დასახელებული. Ну გაირკვა, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ღიად უცხადებს მას მხარდაჭერას, თუმცა ეს მხარდაჭერა გასულ ორშაბათს ვერ გამოიხატა. Მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვიცი, რომ მარტო არ დავრჩები და ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ 2012 წელს ჩვენს გვერდით იმისათვის, რომ ქართული ოცნებები ასრულებულიყო, დღესაც იქნებიან ჩვენს გვერდით. Მაგრამ ამავე დროს ვერ დავუშვებთ იმ ადამიანების უპირატეს მდგომარეობაში ყოფნას და მათი გავლენის სფეროების გავრცელებას ტყიბულზე, რომელთაც ტყიბულთან საერთო არაფერი არ აქვთ. Არც თანამდებობრივად და მითუმეტეს არ არიან საზოგადოების ღირსეული წევრები და კავშირი აქვთ გარკვეულ კრიმინალთან. Ასეთ ადამიანებთან არავითარ შემთხვევაში არავითარი თანამშრომლობა არ იქნება. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთ ადამიანებს საქმე ექნებათ სამართალდამცავ ორგანოებთან და არა მაჟორიტართან. Მე მგონი ყველა ძალიან კარგად მიხვდება ჩემ სახელს, ვინ იყენებდა ძალიან ცუდად ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში. Მე არ მინდა კონკრეტულ პიროვნებებზე საუბარი, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ადამიანი, როგორც არჩეული მაჟორიტარი, მე ვარ ყველა იმ ადამიანის მაჟორიტარი, რომელმაც ხმა მისცა ან არ მისცა ქართულ ოცნებას და რომელიც ცხოვრობს ტყიბულის რაიონის ტერიტორიაზე. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღონ არა პოლიტიკური თანამდებობის პირებმა და გუნდმა ქართული ოცნებისა, არამედ კრიმინალებმა. დანარჩენს მე დავაკონკრეტებ ხვალინდელი საკრებულოს ხდომის შემდეგ, როდესაც საზოგადოება შეიტყობს სიმართლეს. Მე არ გამოვრიცხავ, რომ ჯერ ჩემი პოლიტიკური ხელმძღვანელობა ჩავაყენო საქმის კურში, რა ტიპის საბოტაჟთან გვაქვს ადგილი ქალაქ ტყიბულში და რატომ ჩაიშალა ფაქტობრივად საკრებულოს ხდომა და რატომ ვერ აირჩია ქართული ოცნების 13-მა წევრმა საკრებულოს თავმჯდომარე. Და გამართავ ასევე პრესკონფერენციას, სადაც დეტალურად წარმოვადგენ ინფორმაციას, ვინ რა როლი შეასრულა ამ პროცესში. Თითეული ადამიანის მოქმედება ზეწოლა საკრებულოს არჩეულ წევრებზე, სხვადასხვა სოფლების მაჟორიტარებზე. Იყო სახეზე, ეს გახლავთ ძალიან ძიმე დანაშაული, და მე არ გამოვრიცხავ, რომ ამასთან დაკავშირებით სამართალდამცავი ორგანოებიც ჩავაყენოთ საქმის კურსში. Ასეთი ტიპის ზეწოლის განხორციელება ადამიანებზე არ შეიძლება და მითუმეტეს არ შეიძლება კრიმინალური ძალების მხრით. Რაც შეიძლება შეეხება ბატონ ნუგზარყიფიანს, მე მას ძალიან დიდ პატივს ვცემ, როგორც თვითონ გარკვეული პიროვნებების მეგობრობით გააქვს ხოლმე ფონი თავს, როგორც მეგობარს, როგორც ქართული ოცნების შტაბის ყოფილ წევრს, მაგრამ
trebuie să arceule deputate, ca hlavart medara nu exarva crepiani. Amitom, helevișors, ne minam, masat mi-u martut, amis hardab cerepsat, helevișors, trebuie să gan, trebuie să ne arauce, vihar, dar ți arasote sara girce, dar ți majoritara, dar ți raimis, hotanam de băbase, dar și sabamisat, helevis patului, romelic, așeit, leba, jansavi, musaz rebebi tipos, camut, uli, unde tasru, este misi. Arnache, როგორც თანამდებობრივ საკითხებთან დაკავშირებით, ასევე სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ტრიბუნალთან მიმართებაში უნდა დასრულდეს. Სამწუხაროდ მე ვიცი, ეს რა გზებითა და ხერხებით ხდებოდა და არ იმედი მაქვს არ გავხდები იძულებული რომ ყველაფერთან დაკავშირებით ქრონოლოგიურად ვისაუბრო. Მე თუ გადავწყვეტი ამას ვისაუბრებ და დავამტკიცებ კიდევაც. Ai mis rom chamodis, da, ჩნდება უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და ჩემგან კომენტარს არ საჭიროებს. Და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ახსნა სამ პიროვნებამ რა ინტერესები აქვს კონკრეტულად ტყიბულის რაიონში, გარდა იმისა, რომ ის არის წარმოშობით ტყიბულიდან და იყო აქ შტაბის ხელმძღვანელი. Ჩვენ ამისათვის მას გადაუხადეთ მადლობა და ამისათვის გუნდმა გადაწყვიტა, რომ მას დაეკავებინა კონკრეტული პოზიცია. Amis ikit ra interesebi aqs baton nuksarpians me imedi maqs rom amit da interesdebian da zalyan kargat da interesdebian da me vitsi rom amastan dakavshirebit politsarchozets ikneba mshelova chveni munitsipalitetis archeuli gamgebeli dgas kartuli otsnebis gverdit chven ar sheizleba kondes utakhmoeba imetom rom chven ara gvaqs emotsiebze agebuli urtiertoba me ubralot mas vtkhove rom qola mishnelovani gadaqvetilebis dros iqos chvens gverdit რადგან ქართული ოცნება მაქსიმალურად იდგა მის გვერდით. Აქ საუბარი არის არა იმაზე, მე ვინ მომწონს, ან ვინ არ მომწონს. Აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვყავს ქართული ოცნების კანდიდატი, რომელმაც გაიმარჯვა ამ არჩევნებში და რომელმაც უნდა განახორციელოს ის პროექტები, რაც დაგეგმილია ტყიბულში. Მე პირად სიმპატია ანტიპატიებზე ურთიერთობებს ვერ ავაგებ, ვითანამშრომლებ ყველა იმ ადამიანთან, რომელსაც ტყიბულთან მიმართებაში პატიოსანის რახვები გააჩნია და ღირსეულად შეასრულებს თავის თანამდებობრივ ვალდებულებას წინააღმდეგ შემთხვევაში. Mekneba isetive monitoringisa da kontrolis sašvaleba, rogorits gvaqs zogadat da es monitoringi da kontroli dges ikneba gatsilebit gadzlierebuli, vidre es iqo tundats randomime tvis tsinat. Batoni Robizoni kidev ertkhel vitqvi, aris mshenebobis gamotsdilebis mkoni adamiani, mas sheudzlia am proektebis kargad da sorad ganxortsieleba da rat shekheba kontrols amas misakmianobaze ganaxortsieleps pirvel rikshi khalaki საკრებულო